გამარჯობა, თქვენ უყურებთ გაცემა #, საჭირო საზოგადოებრივი მაუწყებლის ეთერში. გაცემას გაუძღობი მე, ივანე ბაკურაძე, ასევე თვალყურის დევნება თქვენ შეგიძლიათ ჩვენს Facebook გვერდზეც. დღეს გამთენიისას უკრაინაში დაღუპული ორი ქართველი სამხედროს, გია ბერიაშვილისა და დავით რატიანის ცხედრები თბილისში ჩამოასვენეს. მესამე ქართველი მებრძოლის ბახვა ჩიქობავას ცხედარი საქართველოში ჯერჯერობით არ გადმოუსვენებია. შეგახსენებთ, ის მარიუპოლში დაიღუპა და მარიუპოლის მძიმე სამხედრო მდგომარეობიდან გამომდინარე ცხედრის გადმოსვენების პროცედურები შეფერხებულია. Დიდება გმირებს, ჩვენ ღრმა მწუხარებას გამოვთქვამთ მათი გარდაცვალების გამო და უსამძიმრებთ ოჯახებს. Თბილისის საერთაშორისო აეროპორტში ჯარისკაცების ცხედრებს ოჯახის წევრებსა და მეგობრებთან ერთად მოქალაქეებიც დახვდნენ. Იქვე იმყოფებოდნენ სხვადასხვა პოლიტიკური პარტიის წარმომადგენლები და საქართველოს პრეზიდენტი სალომე ზურაბიშვილი. ახლა კი გთავაზობთ ჩვენს ვიდეო ანონს მომდევნო 45 წუთში განსახილველი თემების შესახებ. Самყვანი გზამილი საქართველოს პრორუსული აქტორების მხრიდან არის ის, რომ უკრაინა არის მარტო. Უკრაინა დატოვეს მარტო რუსეთთან, მას არავინ ეხმარება, ის ნაბიჯები, რაც თქვა დასავლეთმა გადაიწყა და ის ერთიანობა და ის სულოვნება და სულისკვეთება, რაც არის უკრაინის მიმართ და რუსეთის მიმართ, ეს თითქოს არაფერია და ამის გაუფასურება ხდება. არ არსებობს არანაირი გარანტია იმისა, რომ გონიოში თუ რუსული სამხედრო ბაზა იდგება, ჩვენ თავიდან ავიცილებთ რაღაცა შემდგომ გამწვავებას რუსეთთან ურთიერთობების. ნეოფაშისტური ჯგუფების მიზანი მიმართული არის იქითკენ, რომ რაც შეიძლება მეტი კონფლიქტი გააღვიონ საზოგადოებაში, მოატყუონ ადამიანები და გამოიყენონ მათი მდგომარეობა, იქნება ეს სოციალურ-ეკონომიური მდგომარეობა თუ შიშები გარკვეული საკუთარი პოლიტიკური მიზნებისთვის. თურქეთის ხელისუფლება, როგორც თქვა ჩვენც იგივე ანტალიის ფორმატით და ასე შემდეგ, აქტიურად ცდილობს შუამავლის როლიც შეასრულოს რუსეთსა და უკრაინას შორის, თუმცა იმის გათვალისწინებით, რომ თურქეთს დამოკიდებულება უფრო მეტი აქვს ორივე ქვეყანაზე, ვიდრე ზეგავლენის მოსახდენი ბერკეტი, ძალიან ნაკლება და სავარაუდო, რომ ეს ყველაფერი დიპლომატიური ჟესტის მიღმაც წავიდეს. Როგორც უკვე მოისმინეთ, დღევანდელ გადაცემაში ვისაუბრებთ პრორუსული ჯგუფების გააქტიურების შესახებ საქართველოში. ასევე იმის შესახებ, თუ ვის მხარეს დგას თურქეთი რუსეთ-უკრაინის ომში. თითოეული საკითხის შესახებ თემატურ ინტერვიუს წარმოგიდგენთ, მანამდე კი მცირე ინფორმაციული შესავლით დავიწყოთ. 20 ნოემბერს ძალადობრივმა, ჰომოფობიურმა და პრორუსულმა ALT-INFO-მ კონსერვატიული მოძრაობის სახელით პარტია დააფუძნა. პარტიის დაფუძნებლებმა ყრილობაზე პრორუსული და ანტიდასავლური საგარეო ვექტორის შესახებ ღიად განაცხადეს და საქართველოს მასშტაბით ოფისების გახსნა დაიწყეს, რასაც ადგილობრივი მოსახლეობის პროტესტი მოყვა. მარნეულში ადგილობრივმა აქტივისტმა სამირა ბაირამოვამ საპროტესტო აქციის ფონზე 14 მარტს კონსერვატიული მოძრაობის ოფისის ბანერები უკრაინის ფერებში შეღება და მოღალატეები დააწერა. ამის შემდეგ მას აღნიშნული პარტიის მოძალადეობრივი ჯგუფები სიცოცხლის მოსპობი დაემოქრნენ და სამირა ბაირამოვას მისამართით ნაციონალური მოძრაობის პარტიულ ოფისზე შეურაცხყოფელი წარწერები გააკეთეს. აქვე შეგახსენებთ, რომ სამირა არც ნაციონალური მოძრაობის წევრია და არც მხარდამჭერი. Მუქარის ფაქტზე შინაგან საქმეთა სამინისტრომ გამოძიება სისხლის სამართლის კოდექსის 151 მუხლის მუქარა დაიწყო. თუმცა, როგორც ახალგაზრდა იურისტთა ასოციაციის განცხადებაში ვკითხულობთ, ამ ჯგუფის მიერ 5-6 ივლისს განხორციელებული ჯგუფური ძალადობის ორგანიზება და ამგვარი ქმედებისაკენ საჯაროდ მოწოდება ამ დრომდე დაუშვებელია, რაც გამოძიებების მიმართ დობას ამცირებს და ახალისებს მოძალადე ჯგუფების ქმედებებს. ამ მოვლენების ფონზე მნიშვნელოვანია გამოუკვეთოთ ის საფრთხეები, რომელსაც მსგავსი ძალადობრივი ჯგუფები ქმნიან სახელმწიფო უსაფრთხოების კუთხით. რა პასუხი აქვს სახელმწიფოს დღეს მსგავს დაჯგუფებების ქმედებებზე? თემაზე ჩვენ დავით ბრაგვაძეს ვესაუბრეთ, საქართველოს უსაფრთხოების პოლიტიკის ინსტიტუტის დამფუძნებელს. დავით, მოგესალმები. Ძალიან დიდი მადლობა, რომ ხარ ჩვენ ინტერვიუს სტუმარი და დღეს ძალიან მნიშვნელოვან თემაზე ვსაუბრობთ. ჩვენი საუბარი შეეხება საქართველოში გააქტიურებულ პრორუსულ ჯგუფებს. როდესაც რუსეთმა ომი დაიწყო უკრაინაში, განსაკუთრებით აი ამ პერიოდში გააქტიურდა ეს ჯგუფები. ჩვენ ამის პარალელურად ხედავთ მათ მობილიზებას, შეიძლება ითქვას, სხვადასხვა რეგიონში ოფისების ათვისების თვალსაზრისით და ყველა ამ რეგიონში ჩვენ ასევე გვაქვს დაპირისპირებებიც. საინტერესოა, ქვეყნის უსაფრთხოების თვალსაზრისით მსგავსი ტიპის ორგანიზაციები, ჯგუფები რა ტიპის საფრთხეს ქმნიან, სახელმწიფოს რამზაობა აქვს და ამ ჯგუფების თითოეულ გადაწყვეტილებაზე, ქმედებაზე, გამოსვლაზე და ასე შემდეგ როგორ რეაგირებს? აი ამის შეფასება გვაინტერესებს თქვენთან. მოგესალმები და ივანე, მიმესალმები თქვენს მაყურებლებს. პირველ რიგში, რაც ამ კითხვასთან დაკავშირებით ჩვენმა საზოგადოებამ უნდა იცოდეს, არის ის, რომ ეს ჯგუფები
არარიან რიგითი ენთუზიასტები, ისინი ამ ყველაფერს არაკეთებენ იმისთვის, რომ სჯერათ რაღაც იდეების. ეს ადამიანები პირდაპირ ემსახურებიან მტრული სახელმწიფოს ინტერესებს. ეს ნათლად იკვეთება მათ ქმედებაში, ნათლად იკვეთება მათ განცხადებაში. მე არ ვიცი ზუსტი ფინანსური წყაროები, როგორ ახერხებენ ისინი რეგიონებში ამდენი ოფისის გახსნას. Თუმცა ფაქტია, რომ მათი ფინანსური საქმიანობაც, ასე მათ ფინანსური რესურსები არ არის გამჭვირვალე. არაერთმა ადამიანმა სცადა გამოეძიებინა თუ რა რესურსებით ახერხებენ ისინი ამ ათობით ოფისის გახსნას საქართველოს სხვადასხვა რეგიონებში და ეს ყველაფერი ამ დრომდე ვერ მოხერხდა. შესაბამისად, ესეც ბადებს დამატებით ეჭვებს. თავად ის მოქმედებები, რაც ახასიათებთ ამ ჯგუფებს, როგორ ექცევიან ისინი მათთვის მიუღებელ ადამიანებს, პირდაპირ ძალადობენ მათზე, ავრცელებენ ამ ტრულ მესიჯებს და ამ ტრულ ნარატივებს, პირდაპირ იმასაც ამბობენ, რომ რუსეთს ფედერაციასთან იმის შემთხვევაში საქართველოს მოქალაქეებს დახოცავენ და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ეს ცხადია პირდაპირ მიუთითებს იმაზე, რომ ეს ადამიანები ემსახურებიან ტრული სახელმწიფოს ინტერესებს ჩვენს სამშობლოში. რაც შეეხება ხელისუფლების დამოკიდებულებას ამ საკითხის მიმართ, თავიდან შეიძლება გვეფიქრა, რომ ეს იყო რაღაც ინერტული, ვიღაცა სათანადოდ ვერ ხედავდა, ან მათი აგრესია არ იყო რაღაც ესე თვალშისაცემი. დღეს მგონია უკვე, რომ ხელისუფლების უმოქმედობა ამ ჯგუფებთან მიმართებაში უკვე დანაშაულის ტოლფასია. მე ამაში მაინც და მაინც ამას არ გულისხმობ, გასაპროტესტებლად, რომ ადამიანები მიდიან და ოფისის წინ პატრულიას ფიზიკურ დაპირისპირებას ვერც ერთ შემთხვევაში ვერ მივესალმები ვერც მე, მაგრამ ზოგადად ის, რომ ასეთ ჯგუფებს შეუძლიათ თავისუფლად იმუშაონ ამ ქვეყანაში და საკუთარი ტრული საქმიანობა აწარმოონ, ჩემი აზრით, სპეცსამსახურებისა და სახელმწიფოს მხრიდან შესაბამის რეაგირებას საჭიროებს უკვე დიდი ხანი. მათ შორის კომუნიკაციების კომისიის მხრიდანაც, რომელიც არაფრით არ განიხილავს მათი მაუწყებლების შეზღუდვის ინიციატივას. საინტერესოა, რუსეთი რა სცენარებს შეიძლება ამუშავდეს საქართველოში, თუნდაც აი ამ თვალსაზრისით, როგორია ისტორიული გამოცდილება და რა შეიძლება იყოს ეს ყველაზე ცუდ შემთხვევაში? ჩვენ აქამდეც ვინახავს პრორუსულად განწყობილი ძალების მხრიდან მსგავსი რიტორიკა, მაგალითად ის, რომ რუსეთი ტრადიციული და რაღაც მართლმადიდებლური კონსერვატიული ღირებულებების ერთადერთი დამცველია და დასავლეთი არის ის ძალა, რომელიც ამ ღირებულებებს უპირისპირდება. თუმცა აქამდე არ მინახავს აგრესიის ის მასშტაბები, რასაც ამ ჯგუფების მხრიდან ხედავთ. არ მინახავს მაგალითად ევროკავშირის დროშის ჩამოხევა და განადგურება საქართველოს პარლამენტის წინ და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. უკრაინაში მიმდინარე მოვლენებიც დღეს უკვე ნათლად აჩვენებს, რომ რუსეთის ფედერაცია გადასულია პროპაგანდისტულ ფრონტზეც მოქმედების ახალ სქემაზე, რაც გულისხმობს გაცილებით მეტ აგრესიას, მათ შორის ფიზიკურ აგრესიას. ეს აღარ არის მხოლოდ რბილი ძალა, როგორც აქამდე ხშირად ვეძახდით, ხო, ეს ეგრეთ წოდებული soft power-ის ფარგლებს დიდი ხანია გაცდა, იმიტომ რომ ჩვენ ხედავთ ფიზიკურ შეურაცხყოფას ადამიანებისას, ხედავთ როგორ ემუქრებიან მათ შორის ეთნიკური უმცირესობების წარმომადგენ აქტივისტებს, ხო, სამირა ბაირამოვას შემთხვევაც ამისი კლასიკური მაგალითია. ეხლა ადამიანს პირდაპირ ფიზიკური განადგურებით ემუქრებიან საქართველოს მოქალაქეს და ამაზე სათანადოდ არავინ რეაგირებს. შესაბამისად, რუსები აქ და რუსეთის ამ ეს პროპაგანდისტული მანქანა აქ ცდილობს გააღვივოს რაღაც ეს ეთნიკური, რელიგიური და ზოგადად ეს კულტურული ნიადაგზე სხვადასხვა სახის შუღლი ამ ქვეყანაში, რაც აქამდე არ გამოსდიოდა. აქამდე მოქმედი პრორუსული პოლიტიკური ძალები იქნებოდა ეს თუ საზოგადოებრივი ჯგუფები, ასეთ აგრესიას და ფიზიკურ შეურაცხყოფას ადამიანებისას ვერ ბედავდნენ. ეს პირდაპირ გადის სახელმწიფო უსაფრთხოებას და მსგავსი წერტილოვანი დარტყმები, შეიძლება ვთქვათ, რაღაცეები, პროცესები, თუნდაც ეთნიკური უმცირესობის საკითხები, რელიგიური კუთხი და არა მხოლოდ მოახდინოს ადამიანების სეგრეგაცია, მათ შორის ჩუღლის გაღუვება, ამან მასშტაბური პროტესტები და შეიძლება დაპირისპირება სამოქალაქო დაპირისპირებაც კი გამოიწვიოს. ამისთვის სწორედ არსებობს სახელმწიფო უსაფრთხოება და შესაბამისი ორგანოები, რას აკეთებენ ახლა და ზოგადად რას უნდა აკეთებდნენ ასეთ ვითარებაში? პირდაპირ გეტყვით, რომ მე ერთადერთ მოქმედებას, რასაც ახლა ვხედავ შესაბამისი ორგანოების მხრიდან, არის მათი ოფისების
დაცვა და გადარჩენა და ну плюс ფიზიკური შეურა ფიზიკური დაპირისპირების თავიდან არიდები. მე ძალიან კარგად მინდა ვთქვა, რომ ჩვენ ცხოვრობთ თავისუფალ სახელმწიფოში, ვაშენებთ თავისუფალ საზოგადოებას და ყველას აქვს უფლება იფიქროს ისე როგორც მას უნდა რომ იფიქროს. ყველას აქვს უფლება უყარდეს რუსეთის ფედერაცია, ყველას აქვს უფლება უყარდეს პუტინი, თუ ეს მისი ესეთი თუ მისი გზნობები ასეთი ძლიერია ყველას მეთვა ხელი მოუმართოს. აქ ამაზე არ არის საუბარი, ჩვენ ადამიანები იმისთვის დავსაჯოთ, რომ მათ რუსეთი მოსწონთ ან არ მოსწონთ. მაგრამ სახელმწიფოს ხელში დღეს არის ძალიან კონკრეტული მტკიცებულებები იმისა, რომ ეს ადამიანები პირდაპირ დაუფარავად ფიზიკური განადგურებით ემუქრებიან საქართველოს მოქალაქეებს, ეთნიკურად არაქართველებს, მაგრამ საქართველოს მოქალაქეებს, ეთნიკურად ქართველებს, მაგრამ არაქრისტიანებს და პირდაპირ ცდილობენ გააღვივონ შუღლი საქართველოში საზოგადოების სხვადასხვა ფემას შორის, სხვადასხვა ჯგუფებს შორის. რაც არის კატეგორიულად მიუღებელი, იმიტომ რომ ეს საზოგადოება არის ერთიანი, ეს საზოგადოება არ ყოფს არავის საქართველოს კონსტიტუცია, არ ყოფს არავის რელიგიის, ეთნიკური კუთვნილების და სხვადასხვა ნიშნების მიხედვით. ხო, ყველანი ვართ კანონის წინაშე თანასწორები. კომუნიკაციების კომისიის მხრიდან არსებობს ისეთი არგუმენტები, რომლის საფუძველზეც მათ შეუძლიათ ეს გააჩერონ დღეს ეს მაუწყებლობები, რომ ამაზე მყარი მე აღარ ვიცი. არსებობს პირდაპირი მოწოდებები შურისძიებისკენ, არსებობს ადამიანების ფიზიკური განადგურებისკენ მოწოდებები, არსებობს პირდაპირი განცხადებები იმის თაობაზე, რომ საქართველოში ომის დაწყების შემთხვევაში ისინი პირველ რიგში საქართველოს მოსახლეობას გაანადგურებენ და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. მოქმედებისთვის სახელმწიფოს აქვს საკმარისზე მეტი არგუმენტები. ეს სიფრთხილე, ჭყალებში სიფრთხილე სახელმწიფოს მხრიდან და ესეთი რბილი დამოკიდებულება, ამ სიტყვასაც გამოვიყენებდი, რითი აიხსნება? შეიძლება თუ რა ითქვას, რომ ამის უკან კიდევ უფრო დიდი საფრთხე დევს, ვის გამოთაც ამ კონკრეტულ ნაბიჯებს არ დგამენ, თუნდაც შესაბამისი ადეკვატური სასჯელების გამოყენებით და კანონის ამოქმედებით, რა შეიძლება რომ ვიფიქროთ, თქვენი შეხედულება როგორია? აქ არ არის საუბარი მხოლოდ მუქარაზე და რაღაც ჰიპოთეტურ საფრთხეებზე. ჩვენ ამ ჯგუფების მხრიდან პირდაპირ თუ ირიბი ზემოქმედების შედეგად ჩვენ ნახეთ, რომ ადამიანი გარდაიცვალა, ხო? ის მოვლენები ჩვენ ყველას კარგად გვახსოვს, როდესაც მათმა ბარბაროსულმა ქმედებებმა გამოიწვია თქვენი კოლეგის გარდაცვალება. მე არ ვიძახი, რომ რაღაცა აქ ხომ დასკვნას ვერ დავდებ საექსპერტო დასკვნას, მაგრამ რომ არა ის ყველაფერი, ეს ადამიანი დღეს დიდი ალბათობით ცოცხალი იქნებოდა და ჩვენ კვერდით იქნებოდა და გააგრძელებდა თავის პროფესიულ საქმიანობას. მე ვერ ვხედავ ამ სიფრთხილის მიღმა რაღაც ზღვარს. მე არ მინდა შევიდე, ვერ ვხედავ რაღაც არგუმენტს, ხოდიშ, მე არ მინდა შევიდე რაღაც კონსპირაციულ თეორიებში და ვთქვა, რომ ესენი ხელისუფლების მხრიდან იმართებიან ან ასე შემდეგ და ასე შემდეგ, რადგან ამის პირდაპირ მტკიცებულებები მე ახლა არ გამაჩნია და ამას ესე ხმამაღლა ვერ ვითხოვ. მაგრამ თუ ჩვენ ამ ყველაფერს ვაკეთებთ ისევ და ისევ იმ რუსეთის არ გაღიზიანების პოლიტიკის კონტექსტში, რომ ადამიანები, რომლებიც მათ თანამოქალაქეებს ამ ქვეყანაში ანადგურებენ ან განადგურებით ემუქრებიან და მათ არ ვჯით, იმიტომ რომ ამის გამო ჩვენ შეიძლება მერე რუსეთმა დავსაჯოთ, მაშინ ჩვენ სახელმწიფო აღარ გვაქვს. არ არსებობს არანაირი მათივე ლექსიკა, რომ გამოვიყენოთ დალაგების რაღაცა გონივრული საფუძველი, რომ დღეს რუსეთთან ჩვენ ვითომ რაღაცას დავალაგებთ და დამიჯეროს ყველამ და რა ვიცი, ეს ჩემი აზრი არ არის მარტო ამას მოწმობს ჩემი ქვეყნის უახლესი ისტორია, ამას მოწმობს ის მოვლენები, რომლებიც დღეს ვითარდება ჩვენ მეზობელ ქვეყნებში. არ არსებობს არანაირი გარანტია იმისა, რომ გონიოში თუ რუსული სამხედრო ბაზა იდგება, ჩვენ თავიდან ავიცილებთ რაღაცა შემდგომ გამწვავებას რუსეთთან ურთიერთობების. ჩვენ საქართველოს მოქალაქეებს ამ ამაყი ქვეყნის და ამ რა ვიცი ჩვენი გენით და ჩვენი ფართველობით და ჩვენი ისტორიით ამ ადამიანებს თუ გვინდა რომ კიდევ ერთხელ ვიქცეთ რუსეთის იმპერიის რაღაც განაპირა გუბერნიად, მაშინ მე არ ვიცი, ვერაფრით ვერ დავარწმუნებ, ვერავის რომ ეს არ არის კარგი. თუ ამ ადამიანებს ეს უნდათ, დაეუნდოდეთ ერთადერთი მოვალეობა ამ შემთხვევაში, რაც ჩვენ გვრჩება ადამიანებს, ვინც ასე არ ფიქრობთ ამ ქვეყნის მოქალაქეებს, არის ის რომ ყველაფერი გავაკეთოთ ამ ყველაზე არასასურველი სცენარის თავიდან ასარი. დავით, ძალიან დიდი მადლობა საუბრისთვის და ვიმედოვნოთ, რომ სახელმწიფო ერთი მხრივ შეეცდება რომ ყველანაირად დაიცვას, განურჩევლად ყველაფრისა საკუთარი მოქალაქეების უფლებები, ძალადობას ამ შემთხვევაში უპასუხებს შესაბამისი კანონით და რა თქმა უნდა ყველაფერზე მაღლა დააყენებს სახელმწიფოებრივ ინტერესს. ძალიან დიდი მადლობა კიდევ ერთხელ და წარმატებებს გისურვებთ. მადლობა თქვენ.
საქართველოს დემოკრატიულმა ინიციატივამ შეისწავლა ანტიინფოს ეთერში განთავსებული პროგრამები და მედიის საშუალებით გავრცელებული განცხადებები. Მათ შეფასებით, ანტიინფოს განცხადებები რუსეთის მიერ უკრაინაში ჩადენილი დანაშაულებრივი ქმედებებისა და საერთაშორისო ჰუმანიტარული სამართლის ნორმების დარღვევის გამართლებას და კრიმინალის გაიდეალებას უწყობს ხელს. ეს კი მაუწყებლის შესახებ საქართველოს კანონით აკრძალულია. Украинаში რუსეთის შეჭრის და ომის დაწყების შემდეგ აღნიშნული ძალადობრივი ჯგუფები განსაკუთრებით გააქტიურდნენ. ისინი იყენებენ ყველა შესაძლო საკომუნიკაციო არხებს საკუთარი იდეების გასავრცელებლად. Რა არის მათი მიზნები, რა უნდა დაუპირისპიროთ საინფორმაციო ომში რუსეთის პროპაგანდას, თემას ანალიტიკური საბჭოს ციფრული გამოძიების ლაბორატორიის მკვლევარ სოფო გელავასთან ერთად მოვიხილავთ. Ჩვენი დღევანდელი საუბრის თემა არის რუსეთის პროპაგანდის გავლენა საქართველოზე. Ბოლო პერიოდში ჩვენს ქვეყანაში გაძლიერდა ღიად პრორუსული ჯგუფები, ისინი განსაკუთრებით გააქტიურდნენ მაშინ, როდესაც რუსეთმა ომი დაიწყო უკრაინაში. Ამის პარალელურად აღნიშნული ჯგუფები ავითარებენ პარტიულ ინფრასტრუქტურას, რაც გამოიხატება სხვადასხვა რეგიონში ოფისის გახსნით და ასევე არაერთი მედია პლატფორმის ამოქმედებით. Საინტერესოა, რა ნარატივი შექმნას ემსახურებიან აღნიშნული ჯგუფების საზოგადოებაში და რა ფორმით. Მოგესალმებით. Ამ ხრივ დღეს ყველაზე აქტიური არის კონსერვატიული მოძრაობა და ალტინფო, რომელიც გარდა იმისა, რომ თქვა სამაუწყებლო მედიის სახით ცდილობს დღეს სასტრიგის გავრცელებას და რუსული დღეს წესრიგის გავრცელებას ონლაინ, ასევე სხვადასხვა ქსელების მეშვეობით და სოციალურ პლატფორმებზე არიან წარმოდგენილები, ასევე ამან გადაინაცვლა უკვე ფიზიკურ განზომილებაში, როცა ხედავთ, რომ თქვათ რეგიონებში ცდილობენ სხვადასხვა რაოდენობის ოფისის გაზრდას და ადგილზე საზოგადოების და მხარდამჭერების მობილიზებას. Და მეორე მხრივ, ეს არის პატრიოტთა ალიანსი, რომელმაც შექმნა ეგრეთ წოდებული პატრიოტული ფრონტი და გაერთიანა რამდენიმე ათეული ხელმომწერი, ჯერ ომამდე რამდენიმე დღით ადრე მათ მიმართეს ღია წერილით პუტინს და საქართველოს მთავრობისგან მოითხოვეს ქვეყნის ნეიტრალიტეტი და რას გულისხმობს ახლა რომ დავშალოთ ხო სტრუქტურულად, რომ ერთ-ერთი წამყვანი გზავნილი საქართველოს პრორუსული აქტორების მხრიდან არის ის, რომ უკრაინა არის მარტო. Украина датовес марто რუსეთთან, მას არავინ ეხმარება, ის ნაბიჯები, რაც თქვა დასავლეთმა გადაიდგა და ის ერთიანობა და ერთ სულოვნება და სულისკვეთება, რაც არის უკრაინის მიმართ და რუსეთის მიმართ, ეს თითქოს არაფერია და ამის გაუფასურება ხდება, რომ სანქციები არ მუშაობს, სამხედრო ტექნიკა არის თქვა უარგისი და საერთოდ არაფერს არ შეცვლის ომის მიმდინარეობის თვალსაზრისით, რუსეთი არის ძლიერი სამხედრო თვალსაზრისით და წინ მიიწევს და ასე შემდეგ და აი ყველა პატარ-პატარა ნარატივი რომ გავაერთიანოთ, ერთი ის სურათი იქნება იმით, რომ უკრაინა დატოვა დასავლეთმა მარტო. ახლა ეს როგორ გადმოითარგმნება და როგორ აისახება ჩვენს ეროვნულ საფრთხეებაზე ბოლო პერიოდში ისმის საქართველოს მთავრობის კრიტიკა იმასთან დაკავშირებით, რომ არ არის საქართველოს მთავრობა ისეთი სოლიდარული, ხმამაღლა სოლიდარული, როგორც უნდა იყოს ის წესით უკრაინის მიმართ. და ამის პასუხად, როგორც ოფიციალური უწყებებიდან და ოფიციალური წყაროებიდან და სამწუხაროდ სამთავრობო ტრიბუნიდან და ასევე ალტინფო და სხვა პრორუსული ჯგუფებიდან გვესმის ახსნა, რომ თუ თქვა საქართველო იქნება უფრო ხმამაღალი, ეს გამოიწვევს საქართველოს ჩათრევას ომში და შემდეგ როგორ გრძელდება, რომ უკრაინა მარტოა და საქართველოსაც თუ ჩაითრევენ ომში, მაშინ საქართველოსაც მარტო დატოვებენ. აი ეს ნეიტრალიტეტის და დასავლეთის მიმართ უნდობლობის და ნიჰილიზმის გაღულების ნაწილი არის ახლა დღეს ყველაზე ძლიერი და გაძლიერებული დეზინფორმაციის თვალსაზრისით. და ასევე ხდება ხოლმე გახსენებაც, აი ძველი 2008 წლის ომის კუთხით, რომ თუ თქვათ ნატო არ ეხმარება უკრაინას ასეთი ცნობადობის ჟამს, მაშინ აი გადახედვა ხდება საერთოდ და საჭიროა ნატო. რა ფორმით შეიძლება რომ ვებრძოლოთ მსგავსი ნარატივების თქვა წარმოებას? ერთი მხრივ სოციალურ ქსელში, მეორე მხრივ კი უკვე ტრადიციული მედიის სახითაც და რეალურ ფიზიკურ სივრცეებშიც. ომის პერიოდამდე, როდესაც ამ კითხვას მიშვამდნენ, ყოველთვის საუბრობდნენ იმაზე, რომ აი საზოგადოებას უნდა ვესაუბროთ, რაღაცების აკრძალვა და კანონმდებლობით რეგულირება ჩვენაი არამკლარ დემოკრატიებში არის საკმაოდ სახიფათო, საუბრობდნენ და განათლებაზე, მედია წიგნიერებაზე, საზოგადოების კრიტიკული აზროვნების განვითარებაზე და ასე შემდეგ, ნუ სხვადასხვა ჯგუფების, მაგრამ აი დღეს ეს ყველაფერი ამ წუთას მიმაჩნია, რომ ეს საკმაოდ არარელევანტური და რატომ? ანუ ალტინფო და კონსერვატიული მოძრაობა არის ძალადობრივი ჯგუფი, რომელიც არღვევს კანონს და ძალადობს კონკრეტულ ჯგუფებზე. და ეს არჩება დეზინფორმაციულ ნარატივად მხოლოდ ონლაინ სივრცეში, რომელსაც ფაქტ-ჩეკინგი ან ინფორმაციის ანალიზი უშუალის და მოაგვარებს პრობლემას, როდესაც საზოგადოებას მიაწვდის რეალური ინფორმაცია. Проблема არის ის, რომ ალტინფო გამოსულია ქუჩებში უკვე ძალიან დიდი ხანია. მათი ინსტრუმენტალიზება ხდება ოფიციალური უწყებების მიერ, რომ თქვა ჩაახშონას კრიტიკული აზრი და რაღაც ლიბერალური აქტივისტების წინააღმდეგ გამოიყენონ, მაშინ როდესაც ამის ინტერესი არ ცებობს.
ნახეთ 5-6 ივლისის მოვლენები, როდესაც თქვათ თავდაპირველი თავდასხმები განახორციელეს ლგბტ ჯგუფების და განსაკუთრებით ჟურნალისტების მიმართ და ხედავთ რომ ეს ადამიანები არასდროს ყოფილან დაშლილები, რაც პირდაპირ ახალისებს უფრო მეტ ძალადობას. ანუ 5 ივლისი მათთვის იყო აი ტრიუმფი და რაღაცა ძალიან დიდი წარმატება, რომ ესე იგი მეტი გასახანი აქვს და კიდევ რაღაცა ზეიმობდნენ, ხო, იმიტომ რომ იყო ძალიან მნიშვნელოვანი მოვლენა მათთვის. თუმცა ის ფაქტი, რომ აი მათ რაღაც პროტესტი შეხვდა და ესეც მგონია რომ არ იყო დაგეგმილი მათი მხრიდან და მოულოდნელი აღმოჩნდა მათთვის ის, რომ ესეთი სახის პროტესტი შეხვდნენ და ახლა როგორ გრძელდება ძალადობა ისევ და განსაკუთრებით საფრთხეშემცველი, რასაც ვუყურებთ ჩვენ მარნეულში, რომ სამირა ბაირამოვას მიმართ არის მუქარები, შუღლის გაღვივების მცდელობები, დესტაბილიზაციის მცდელობები და განსაკუთრებით აპელირებენ რელიგიურ ასპექტზე და რომელიც აი პირდაპირი საფრთხეა ჩვენი ეროვნული უსაფრთხოებისთვის და ამ დროს საკითხი იმაზე კი არ დგას ალტინფო რა ტყუილს იტყვის პირდაპირ ეთერში და რა დეზინფორმაციულ ნარატივს გაავრცელებს, არამედ ის რომ პირდაპირ არის ფიზიკურ სივრცეში ძალადობაში ჩართული და ძალადობის ორგანიზატორი არის დიდი ხანია და არავინ ისჯება ორგანიზატორების კუთხიდან, არავინ ისჯება და არ საუბრობ მათ რიგით მხარდამჭერებზე, რომლებიც სხვა იყვნენ სასამართლოში, მაგრამ ეს არაფერს აჩერებს, იმიტომ რომ ლიდერი ვინც იყო და ლიდერშიპი ამ ძალადობის და ახლაც მიმდინარე ვთქვათ მუქარების სამირა ბაირამოვას წინააღმდეგ ისინი დაშლილები და პასუხისგებაში მიცემულები არ არიან. რა პასუხი უნდა ქონდეს ამაზე სახელმწიფოს, ოფიციალურ სტრუქტურებს და ადგილობრივი მედიის პასუხისგებლობა ასევე რაზე გადის? ჩვენ რო ხედავდეთ ძალიან ღიად პროდასალურ გზავნილებს, უკრაინის მხარდამჭერ გზავნილებს და საზოგადოების მობილიზება ხდებოდეს უკრაინის გარშემო, ალტინფო და კონსერვატიული მოძრაობა იქნება რაღაც აი ისე დარჩება იმ სივრცეში, რა სივრცეში იყო ძალიან დიდი ხანი, როდესაც ჰქონდათ ერთი ონლაინ პლატფორმა. ანუ აქ ჭირდება არა ის, რომ თქვა აი კონკრეტულად ალტინფოს უპასუხოთ, არა, როდესაც სახელმწიფოს აქვს გაცხადებული პოლიტიკა და კაფიო პოლიტიკა ყოველდღე, რომელიც გადმოიჩარგნება მე მინიმუმ ხმამაღალ განცხადებაში მხარდაჭერის თვალსაზრისით, აი რატო ის დასავლეთის მხარდაჭერა მნიშვნელოვანი, რატო გჭირდება ნატოში გაწევრიანება, რატო გჭირდება ევროკავშირში გაწევრიანება, რატომ უნდა დაუჭიროთ მხარი უკრაინას, ვინ არის დღეს მტერი ამაზე, რომ ხმამაღლა ლაპარაკობდეს, ხო, და არ იყოს ეს რაღაცა უკან დახევის და აი მოდი არ გავაღიზიანოთ პოლიტიკა, რომ არ მიმდინარეობდეს და საზოგადოების მობილიზება ხდებოდეს, საზოგადოების აზრის მობილიზება ამ თვალსაზრისით, ალტინფო ესე დღის წესრიგში ვერ იქნებოდა დღეს რეალურად. ძალიან დიდი პასუხისგებლობა აქვს მედიას, როგორ წარმოაჩენს, ხო? ანუ არ მხოლოდ მედიას, ადგილობრივმა აქტივისტებმა ითამაშეს ძალიან დიდი როლი და აი მესტიაში დაიწყო სვანეში და მე დომინოს პრინციპი წამოვიდა ეს პროტესტები, ხო, რომელსაც ჩვენ რეგიონებში ვხედავდით და მე შესაბამისად როგორ აშუქებს, აი რა ფორმით აშუქებს ამას მედია. აი ალტინფო ეს თქვა, აი ამის ტირაჟირების ფორმა კი არ უნდა ქონდეს სხვა ალტინფოს გაშუქებას, ოღონდ მე იმას არ ვამბობ, რომ ალტინფო საერთოდ არ უნდა გაშუქდეს. უნდა გაშუქდეს, მაგრამ საზოგადოებას უნდა მიუწოდოთ ჩვენ რეალური ინფორმაცია, ვინ არიან, რას წარმოადგენენ და ვის ცოცხლზე ასხამენ სინამდვილეში წყალს და რატომ არიან ტრები და რატომ არიან ერთ-ერთი მთავარი პროვინციული ძალა საქართველოში. ძალიან საინტერესო საუბარი შედგა, მნიშვნელოვან საკითხებზე ვისაუბრეთ. მადლობა კიდევ ერთხელ და წარმატებებს გისურვებთ. ვაგრძელებთ საუბარს ალტინფოს და კონსერვატიული მოძრაობის შესახებ. დემოკრატიის კვლევის ინსტიტუტის განცხადებით, ჰომოფობიური, ძალადობრივი და პრორუსული ალტინფოს მიერ დაფუძნებული პოლიტიკური პარტიის დაფინანსების წყარო უცნობია. ტელევიზიის შემდეგ ისინი პოლიტიკურ სივრცეში ცდილობენ ადგილის დამკვიდრებას. საინტერესოა, რა იდეოლოგიის მატარებელია აღნიშნული ჯგუფები და როგორ ახერხებენ წლების განმავლობაში საზოგადოების სხვადასხვა ფენაში მოქალაქეების გადმობირებას, მანიპულირებას და მოტყუებას. თემაზე ჩვენ ფილოსოფოს გიორგი მაისურაძეს ვესაუბრეთ. მოგესალმებით ბატონო გიორგი, ძალიან დიდი მადლობა ინტერვიუზე თანხმობისთვის. ჩვენი საუბრის თემა შეეხება საქართველოში არსებულ პრორუსულ ჯგუფებს, ეგრეთ წოდებულ კონსერვატულ ჯგუფებს, რომლებსაც აქვთ დღის წესრიგი და ბოლო პერიოდში თუ გადავხედავთ მათ საქმიანობას, მათ საქმიანობა იზრდება, მასშტაბებს გულისხმობ. საინტერესოა ის გზავნილები, რომელსაც ისინი ყოველდღიურობაში აკეთებენ, დროის კონკრეტულ პერიოდში რაზია დაფუძნებული, რაბმა სპოვლობენ ისინი საზოგადოებასთან და მათი აი ამ ჯგუფების გავლენის მასშტაბი ჩვენს ქვეყანაში როგორია თქვენი დაკვირვებით? მოგესალმებით კიდევ ერთხელ. პირველ რიგში დავიწყებდი იქიდან, რომ მათი გავლენა ძირითადად და მათი ტაქტიკა ეფუძნება დეზინფორმაციას, სიცრუის გავრცელებას
და ეს გამოცდილი გზა არის, გამოცდილი ტაქტიკა მათი, შეიძლება ითქვას, რომ ანალოგია ამისი არის რუსეთის სახელმწიფო ტელევიზიები და მასობრივი ინფორმაციის საშუალებები, რომლებიც ფაქტობრივად სრულ დეზინფორმაციას ავრცელებენ და მიმართულია უკვე ჩვენი ამ მე ვიტყოდე პირდაპირ ნეოფაშისტური ჯგუფების მიზანი მიმართული არის იქითკენ, რომ რაც შეიძლება მეტი კონფლიქტი გააღვიონ საზოგადოებაში, მოატყუონ ადამიანები და გამოიყენონ მათი მდგომარეობა, იქნება ეს სოციალურ-ეკონომიური მდგომარეობა თუ შიშები გარკვეული საკუთარი პოლიტიკური ბიზნესისთვის, ან კერძოდ კიდევ უფრო მეტი კონფლიქტის, კიდევ უფრო მეტი დაძაბულობის შესახმელად. და ერთი გამოკითხვის თანახმად, პრორუსული ჯგუფების ძირითად დასაყვნეს წარმოადგენს ერთ მორწმუნეობის კონტექსტი ის, რომ ჩვენ და რუსეთს გვაერთიანებს ერთ მართლმადებლური ქრისტიანობა. რამდენად არის ეს საკმარისი ნიადაგი იმისა, რომ ეს ჯგუფები იყვნენ წარმოდგენილი ინფორმით, როგორც არიან დღეს ჩვენ საზოგადოებაში, და ეს არგუმენტი, ეს კავშირი სწორედ რამდენად ასაზრდოებს მათ ყოველდღიურ ნარატივს? გასახსენებელია ის, რომ მათ დასაყრდენი, რა თქმა უნდა, ყავთ თავად ეკლესიაში და მთელი რიგი მათ შორის მაღალი სასულიერო იერარქები ავლენენ ერთმნიშვნელოვნად პრორუსულ პოლიტიკას. შესაბამისად, ეხა ეს თავისთავად რომ არგუმენტი არ არის, დაგვანახა უკრაინა, უკრაინის ომა, უკრაინის ნაში რუსეთის შეჭრამ და სამხედრო აგრესიამ, დაგვანახა რომ მართლმადიდებლობა არ ნიშნავს, ერთმოწმუნეობა არ ნიშნავს იმას, რომ ეს მშვიდობის და კეთილდღეობის ფაქტორი შეიძლება გახდეს, არამედ პირიქით გამოყენებული იქნას უბოროტესი მიზნებისათვის, რუსეთის იმპერიალური მიზნებისათვის, და აი ეს დღეს უკვე სახეზეა. ბოლო წლების განმავლობაში ხან ერთი პრორუსული და შესაბამისად ნეოფაშისტური, ხან მეორე ჯგუფი გამოდის ასპარეზზე, ზოგმა მოახერხა ისიც, რომ პარლამენტში შეღწიათ, მაგრამ საბოლოო ჯამში ეს არის მაინც საბედნიეროდ ძალიან მოკლე მომავალზე გათვლილი დროებითი ეფექტის მქონე. იმედის მომცემი არის ის, რომ ისინი ვერასდროს აი ამ მინიმალურ გავლენას, გავლენის ზღვარს ვერ გადააბიჯებენ. არ არის საქართველოს მოსახლეობა ისეთი უგუნური და გონებისგან დაცდილი, რომ ამ პროვოკატორებს, ამ სინდის ნამუსგარეცხელ მატყუარებს გაყვეს და მათ ბოდვებს, მათ უსინდისო წილისწამებებს და ტყუილს, რომელშიც ისინი დიდოსტატები არიან, წამოეგოს, გაბრიყდეს და სიბრიყვის ქვეშ მოექცეს. თქვენ როგორც თქვით, ძალიან ცირია იმ ადამიანების რაოდენობა, რომლებიც შეიძლება აი ამ გავლენის ქვეშ მოექცნენ, თუმცა საზოგადოება ერთია, სახელმწიფო მეორე. ჩვენ შეგვიძლია რამდენიმე ფაქტი გავიხსნათ, როდესაც სწორედ პრორუსული და სწორედ მსგავსი ტიპის ალდობრივი ჯგუფები არაერთხელ ახორციელებდნენ მშვიდობიან მოქალაქეებზე აგრესიას, და მათ შორის ჩვენ შეგვიძლია გავიხსნათ 5 ივლისის ფაქტი, როდესაც ჟურნალისტებს თავს დაესხნენ, ამ ძალადობის ორგანიზატორებს არ აქვთ ადეკვატური სასჯელი გამოცხადებული. საინტერესო სახელმწიფოს როლი რა არის მაშინ? გასაგებია თუ მცირეა და ამ თვალსაზრისით ნაკლები საფრთხეები შეიძლება ველოდებოდეთ, მაგრამ ამ სიმცირის მიუხედავად ის ზიანი, რაც საზოგადოებას ადგება, სახელმწიფო რატო არ დგას მოწოდების სიმაღლეზე და რატო არ იცავს იმ წესრიგს, ისთვისაც ის არის მოწოდებული? მარტივად ვიტყოდე, რომ სახელმწიფო რეალურად იმდენად მოშლილი და გადაგვარებული გვაქვს, რომ ის უკვე იმ ფუნქციას, რასაც სახელმწიფოს უნდა ევალებოდეს და რასაც სახელმწიფო უნდა წარმოადგენდეს, რეალურად ვერ ასრულებს. თქვენ გაიხსენეთ 5 ივლისი გასული წლის, 2021 წლის, შეგვიძლია უფრო ღრმათად ჩავიდეთ, 2018 წელი, 2019 წელი იქნებოდა ეს მაისის მოვლენები, 2018 წლის თუ შემდგომ ივნისის, 20 ივნისის მოვლენები, 2019 ყველგან თუ გავიხსენებთ ამის გახსენება ძნელი არის, ყოველთვის კონტრაქციად აი ამ დიდი საპროტესტო გამოსვლების და დაალგების საწინააღმდეგოდ ჩნდებოდნენ ეს ნეოფაშისტური ძალადობრივი აგრესიული ჯგუფები და ფაქტობრივად სახელმწიფო მაშინ ადრე უფრო ესეთი გამშველებლის თუ მარეგულირებელის როლს ასრულებდა. მაგრამ შარშანდელმა მოვლენებმა, 5 ივლისის მოვლენებმა პირდაპირ და ცხადად ყოველგვარი ეჭვის გარეშე გვაჩვენა, რომ ამ ჯგუფების ხელშემწყობი არის სახელმწიფო, კერძოდ სახელმწიფოს მართველი პოლიტიკური ძალა. პრემიერ-მინისტრი გამოდის და ფაქტობრივად ხარდაჭერი რად გვევლინება აი ამ ძალადობრივი
ფაშისტური ჯგუფების, ისე როგორც წამყვანი პოლიტიკური ფიგურები თვითონ მართველ პოლიტიკურ ძალაში. Არა მარტო ქართველი ნეოფაშისტები, არამედ მთელი მსოფლიოს მასშტაბით, ცხადზე ცხადია. Უმეტესობა თითქმის ყველა ხელშეწყობილია პუტინის ხელისუფლების მხრიდან. Мы гулисхоп, а где бы мы орем? Арамхолот сакартвелоши, и где шейли бадави нахот? Европаши, Латинур Америкаши, Чрдилует Америкашицки, хвеланайри, экстремизмис, хашизмис, метаури, да хем дзуанели, дресари Путинис Русети. Максимал дахмаре басисини и ребен сорет Русети. Дресари Русули политики с нацили, дестабилизации, да забулове бис, конфликты с керебишекна, да сананиеро зогиерц, чуэн смокалакес, არა მარტო ჩვენს, არამედ ევროპელებსაც შეიძლება თუ აზიელებს თუ რა ვიცი, აი სადაც კი რუსეთს გავლენა შეიძლება ჰქონდეს, ვერ ხვდებიან ამას, ვერ ხვდებიან იმ სიცურვეს, დეზინფორმაციას და წამქეზებლურ პოლიტიკას, რომელსაც რუსეთი აწარმოებს და მოტყუებით კიდევ ვიმეორებ საბედნიეროდ ეს არის მცირერიცხოვანი ჯგუფები საზოგადოების სხვადასხვა მიზეზების გამო, რატომ მიაჩნიათ მათ თქვათ რატომ ექცევიან აი ესეთი დემაგოგების და ესეთი ექსტრემისტების გავლენის ქვეშ, მაგრამ ფაქტია, რომ მათ აი გარკვეულ თუნდაც მცირერიცხოვან სეგმენტზე საზოგადოების აქვთ გავლენა. Და ამის მიზეზი ისიც არის, გულაცრუება შეიძლება იყოს თქვათ უფრო ესეთი დემოკრატიული თუ დემოკრატიულობა დეკლარირებული პოლიტიკოსების მიმართ, თან მედია საშუალებების მიმართ და სიმართლე რაც თქვათ მე მედია უნდა მიუკერძოებლად გადასცემდეს და ჩვენ ვხედავთ იმასაც, რომ მედია, ჩვენი ქართული მედია ძირითადად პარტიული ინტერესების დამცველია, იქნება სამთავრობო თუ ოპოზიციური პარტიების და ასეთ შემთხვევაში აი ეს მოცემულობა, რომ ყველა მხარე გარკვეული დოზით იტყუება, საშუალებას აძლევს აი ამ ექსტრემისტულ ფაშისტოიდურ ჯგუფებს ნიადაგს უქმნის წარმატებისათვის. მნიშვნელოვანია სახელმწიფოებრივი გააგებაც ქონდეს თითოეულ მოქალაქეს. არის რაღაც საკითხები, რაშიც შეიძლება მეც და მათ შორის თქვენ სხვადასხვა აზრი გქონდეს, თუმცა სახელმწიფოს იდეა, რაც არის ამ შემთხვევაში, რაღაც ის მერ ჩვენ გაერთიანებული უნდა ვიყოთ როგორც ერი. აი ამ საერთო თუნდაც მტრის მიმართულებით გაერთიანება რატო ვერ ხერხდება ჩვენ საზოგადოებაში და თუნდაც ეს მცირე ნაწილი მაინც რატომ ახერხებს ამ შემთხვევაში რაღაც ფაქტებით მანიპულირებას და მათ შემთხვევაში რატო ვერ ხერხდება თქვა აი ამ საერთო მტრის მიმართ გაერთიანება. პირველ რიგში ალბათ ეს რომ შესაძლებელი იყოს და არსებობდეს საზოგადოებრივი კონსენსუსი, განსაზღვრა იმისა თუ თქვა რომ ვინ არის, საიტკენ მივდივართ, რა გვინდა, რა მიმართულებით მიისწრაფვის საქართველო და შესაბამისად იყובה ვინ არის შენი მოწინააღმდეგე, ვინ არის შენი მეგობარი, არა? და აი ესეთი კონსენსუსი სამწუხაროდ დღევანდელ საქართველოში არ არის, იყო მეტნაკლებად წარსულში, ვიცოდით თქვა ერთი მხრივ არსებობდა ეს დეკლარირებული ორიენტაცია დასავლეთის მიმართულებით, დემოკრატიზაციის, ევროკავშირის, ეკონომიური განვითარების, სოციალური განვითარების და ასე შემდეგ, მაგრამ დროთა განმავლობაში და განსაკუთრებით ბოლო 10 წელი უფრო 21 საუკუნეში ეს ფაქტობრივად დაიკარგა. ხედავთ ჩარშანაც წელსაც ხედავთ მართველი ძალის პირდაპირ კონფრონტაცია დასავლურ ინსტიტუციებთან, მათ შორის ევროკავშირთან, ამერიკასთან, შეურაცხყოფელი განცხადებები, სიცრუე, დეზინფორმაცია, რომელსაც უკვე თავად მართველი პოლიტიკური ძალის მაღალი ეშელონებიდან წამოსულს ხედავთ. საქართველოს მართველი პარტია უჩივის საქართველოს პრეზიდენტს. ეს უპრეცედენტო ფაქტია რა. უჩივის პრეზიდენტს იმის გამო, რომ რეალურად სალომე ზურაბიშვილმა საქართველოს პრეზიდენტმა შეიძლება ითქვას, რომ რა ვიცი, სინდისი დაუბრუნა ქვეყანას, როდესაც მან ერთნიშნულად ცხადად და ძალიან მაღალი ტრიბუნებიდან გააკეთა განცხადებები საქართველოს პოზიციის შესახებ და ქართული საზოგადოების პოზიციის შესახებ, არა? მხარდაჭერა უკრაინელ ხალხს, რაც ჩვენ ფაქტობრივად მართველი ძალისგან არ მიგვიღია. ძალიან დიდი მადლობა საუბრისთვის, ბატონო გიორგი, და იმედი დავიტოვოთ, რომ შეძლებს ჩვენი საზოგადოება კონსოლიდაციას კონკრეტული საკითხის მიმართ, რაც შეეხება ამ შემთხვევაში დასავლურ ღირებულებებს და იმას, რომ სახელმწიფოც იზრუნებს საკუთარ მოქალაქეზე, იქნება სწორედ იმისგან მიმართული, რომ დაიცვას თითოეული მოქალაქის უფლება
Могли там иметь обидгам, Русаты схлыда на Украине, что мы сдать скабишем, так туркетим харс учерс Украине, сдать то есть мы сам хедро ярах. Стун сам из параллелурат, акзелебс коммуникация с Русетан. Туркетс президент из Реджеп Тайп Эрдоган, шета вазеба, да пиксирдес, циртади пункта би, ромлеб зет Селенский сада потеншорис, мола паракебе бзе компромисси, шета злебелия да шем деки, делегация бис упро дейт алури мола паракебе би шета хме базе гакзелдепа. Фисм харес дгаз туркети, тема теории интервью, турколог Сандро Бакурадзестан чавзерет. Мы готовы там интервью с Эртманским шеф-хтебом Тукошем, да Кучабад, Сустац, Храмет, Садзе, Каргам, Зандебудет. Сандро, что они драундели? Саубари, Шехеба, Украина, Сина, Авнек, Дацга, Булом, Сда, Омис, Дасуля, Беспроцесс, Туркет, Израиль, Смимо, Хилос. Кому динаре, Киданром, Украина, Стуиш, Туркет, Армоген, Самхедро, Ярагер, Сертетим, Схулм, Зодебас. Касакутовит Ахсанишнови, у пилота Сапрени, аппараты Пайрактари, Ромелиц, Амо, Миссим, Болтац, Чамокалев, Дада, Украина, Лема, Симгарадским, Юзгос. Параллельно там есть охрана, там туркет и русский цинамдек, аруэртеба, санкции, да, и нарчунепс, пил, дипломат, и уртиртобепс. После обшихтаби туркет с утахмобепс, да, салют танда, риксак, и тхепши русский танда, ахлобепс, тумца, омис, да, цкабишен, да, кердоган, маканец, хадаром, и се моицева, рокорд, снато, сэр, сахамципа. Карковый период, шем, да, киппоспорис, срута, чак, да, русули, сам, хадрога, мебистус. Саинтересуя рокорд, шия, пасет, туркет и сам, горк, цевас, раинтересе, биамуцравепс, маста, ра, роли, аукс, амомш. Туркеты с мгомареба, украинский конфликт там имерте, баши цалиан саинтересуа. Эрчи схрив ашкара чанатом туркеты, украины садмия симпатит, канцхобили там, мис рекмедебевс реалура, да сакут украины спарда чуяцки шейц лебайц, ода смаграма. Меурем хрив, гасули цилис рамдейме цилис канмавлу баши кракетебули геополитику и арчевани садамати шедеге бисгамо. Туркеты верц русек там вергатхоец, ахол тиртубек, сасац телерегим зезеби гачния. Первое, что сейчас есть, экономикуры мизезеби. Хитат Туркети, Русет Украины сомите, не бис мере шедеги смею хедавад, сакмаут тазара лебули гамоба. Первое, что я вижу, что хитат, но Туркети, эрти сприв, бунебриви айрис, да, автобус сприв, меуле сприв, кей, ганса утреб, сценаре улизети, да, урпродукты, бис сприв, сакмаут дарис, рогорц, русет, сей, Украина, да, моги дебули. Энергетику та амкола прис страп, асе страпат компенсиреба, тмеше утребелия. Марталия, Ирани садми санкциебис, ахсмешем тхолаши, энергетику лим хрис компенсиреба гагагонзат, шесад вебелия, маграма карис эрти моменти. Ис самаху аккуюс биртвули реакторы, ромли сашолебзат сукети, медоунебда, ром электроэнергии смохмареба, сижарсусебзе гадайхуан, да, Клиентарис там окидебули, русебис ноу-хау деда кетив небазе, рад тацалия нили мишневописа, тумца. Сакмот кабалуры хелшек улебис пиробебит шен дебата, шейц дебат постом, нахевасе метад русебис сакусетис сахамцепо сакутреба шик небада, фактом руэд росатом яамушевс мас маграм. Ак арс ерти моменти. Русебис хелс плевам цалиян каргатисис ромерст пертим тавари беркети, лидац мат туркетсе гавданис мохтена шеудзлет, сорт энерго ресурсеби, ада Только грациозные перспективы чеф хедавт, а кую стасуле ба русец интересы пшиара рисрат ганац. Туркет, рогорс НАТО сцеркве ганац, холос секне вайсбергет и рома. Ам садгури дан русеби айзулот ром цавидрнен да, асет чем тхолаши, диди риски икне ба имиссиром, уко схвадзали стахмаре бит туркеба даму уки дебат шезлон ам НАТО муректу садгурс оперим дебарат, нам додаршелис русец интересы пши. Так что хеба, энергоресурсы пискардеки, но меурем товар фактор, эсарис истром, туркети цалиян наристам окидебули, рогорц, продукты бис исе, сценаре улице чисприва, рогорц русец, исе Украина зеда, гаса кутребит, шаузус, когда зипрептен на каушире бит шекнили саптхискам, саптхебискам, ориве матганизм, цодеба туркети садми, сакма ударис, шемцирибули рац, украиса хеба, И седат цалиян газрдил пасеб зета, упрода упро муахуэ булияр чевне бисци, нам Эрдоган из хэльц уклеба сакмау тудик политику сапутхэ сукамц. Саинтересуа шавиз гуис усаптхобис твалсазрисит туркет раролиякс, да амшем тхуаши чуэм сауплуб тим саптхэбзе, ромелиц шесазлебели асэвэ ам саптхэма гадмуинэснот сакартволуши. Ам кутхит рогорц НАТО сахамцепо, НАТО севри квэгана, да асэвэ туркетис интересэбидан гамом динаре, амда че туркетис интересэбши мачорис сакартволос усаптхойбац, да раткмонда шавизгус усаптхойба пирол рыгши.
შავიზღვის შემთხვევაში ისტორიულად როგორც ოსმალეთის იმპერია ისე თურქეთი საზღვაო კუთხით ყოველთვის პირველ რიგში ხმელთაშუა ზღვის პირველი სახელმწიფო იყო და ამ მხრივ შავი ზღვა მათთვის ისტორიულად ყოველთვის უკანა პლანზე იყო მაგრამ ეს არ უნდა მივიღოთ ისე რომ შავი ზღვა მათთვის მნიშვნელოვანი არ არის მართალია შავი ზღვის უსაფრთხოება ამ შემთხვევაში მათთვის ჯერჯერ განსაზღვრება იმით რომ ისინი სრუტეების დახურვის გზით შეცდებიან რომ რუსეთის შავი ზღვის ფლოტის ლიგემებით გაძლიერება არ დაუშვან და ამხრივ ეს მოტროს ხელშეკრულებით ნაკისრი ვალდებულებები შეასრულონ მაგრამ მეორეს მხრივ ვინაიდან მათი მთელი საზღვაო ძალები ხმელთაშუა ზღვაშია მოქცეული ძალიან ნაკლებად სავარაუდო რომ ცებული სტატუს კვო რაიმე სახით შეცვალონ რაც შეეხება საქართველოს ტერიტორიას თურქეთისათვის საქართველო პირველ რიგში როგორც ბუფერული ზონა მთავარი რადგანაც საქართველოსა და რუსეთს კიდე უფრო მნიშვნელოვანი ბუფერული ზონა კავკასიონის მთები ხობს და გარკვეულ შემთხვევებში თუ კი საქართველოს შეინარჩუნებს მეტწილად პროდასავლურ კურსს ან თუნდაც ისეთ სიტუაციას როდესაც მეტ ნაკლებად ექნება კონტროლი კავკასიონის მასივზე და ზოგადად საზღვრებზე ეს თურქეთის საშუალებას მისცემს გამოათავისუფლოს ის ჯარი რომელიც სიტარეგით უნდა ყოფილიყო საქართველოს თურქეთის საზღვარზე და რომელიც იყო ცივიომის პერიოდში წელს საზღვარზე და ის გამოიყენოს მაგალითად სირიაში, ლიბიაში, თუნდაც ქურთთა დაპირისპირებასთან საომრად და თუ კი საქართველოს გახდება რუსეთის სატელიტი, ისე როგორც მაგალითად დღეს ბელორუსი ასეთ შემთხვევაში თურქებს როგორც ნატოს მიერ ნაკისრი ვალდებულებების საფუძველზე ისე საკუთარი ინტერესების და იდეოლოგიური მიდრეკილებების გამო აუცილებლად მოუწევთ საკმაოდ მნიშვნელოვანი სამხედრო კონტინგენტის საქართველოს საზღვარზე გადმოსვლა, რაც ერთის მხრივ ძიმეთურთად დააწყება მათ ბიუჯეტს, რომელსაც ისედაც სერიოზული პრობლემები აქვს, მეორეს მხრივ კი ისეთ ხელწერტილებში, როგორიცაა სირია და ლიბია, ბევრად უფრო პრობლემურს გახდეს მათ პოზიციებს და ამას მთელი რიგი გეოპოლიტიკური და შირა პრობლემების გამწვავება შეიძლება მოხდეს თურქეთისათვის. დიახ, სანდრო, საინტერესოა ასევე ვისაუბროთ იმ ხარდაჭერაზე, რომელიც თურქეთმა გამოუცხადა უკრაინას. ჩვენ ხედავთ, ხო, ბაირაქტარების გადაცემა, საუბარი იყო S-400-ების გადაცემაზე და ასევე სხვა სხვა ტიპის შეიარაღებაზე, მათ შორის ბერმა სახელმწიფომ თქვათ ამ თვალსაზრისით თავი შეიკავა და შემოიფარგლა ჰუმანიტარული დახმარებით. საინტერესოა თურქეთი ამ ყველაფერს თქვათ რატომ აკეთებს და ასე ვთქვათ მსგავსების მხარდაჭერა რაზე მეტყოლებს მისი მხრიდან. როცა საქმე ხება შეიარაღებას ბაირაქტარებს და იგივე მაგალითად გარკვეულ საზღვაო მხარდაჭერას მაგალითად არსებობდა შეთანხმება რომ თურქეთ-უკრაინას ერთობლივი ძალებით უნდა ეშენებინათ გემები უკრაინის ფლოტისათვის. ამ შემთხვევაში აქ რამდენიმე ფაქტორია. პირველი არის ის რომ თურქეთს ნამდვილად არ აწყობს ის რომ რუსეთის შეიარაღებულმა ძალებმა უკრაინაში გადამწყვეტი გამარჯვება მოიპოვა, რადგანაც ეს ძალიან დაასუსტებს თურქეთის პოზიციებს იგივე სირიაში და რამდენიმე წლის განმავლობაში უკვე თურქეთის კონტროლის ქვეშ მყოფ იდლიბის რეგიონზე ნებისმიერი შეტევა დიდი ალბათობით გამოიწვევს როგორც დევნილების ახალი ტალღის ისე გამაგრებული შეიარაღებული ამოხებულების თურქეთის ტერიტორიაზე გადასვლას. მისი შედეგების წინასწარბად ძალიან რთულია და ეს თურქებაც კარგად იციან, ხოლო მეორეს მხრივ რუსეთის მთლიანად სხვა საკითხებზე გადართვა, განსაკუთრებით უკრაინის ომში ჩაფლობა, რაც გამოიწვევს სირიის ავტომატურად უკანა პლანზე გადასვლა, თურქეთს საშუალებას აძლევს ნელ-ნელა განმუხტოს იძლებში სიტუაცია ისე, რომ მინიმალური ზარალით გამოწვეს იმ გეოპოლიტიკური შეცდომიდან, რასაც იძლებელი ამოხებულების ბოლომდე მხარდაჭერა ერქვა. და ამავე დროს თურქეთის ხელისუფლებას საშუალება ექნება, რომ ის ამოხებულები, რომლებიც ამჟამად იძლებში არიან, გაცხრილ ის შემოწმების და განიარაღების შემდეგ მიიღოს თურქეთის ტერიტორიაზე, რაც მათ დერადიკალიზაციას და თურქულ საზოგადოებაში ინტეგრირებას რაიმე პრობლემების გარეშე შესაძლებელს გახდის. ეს 400-ის გადაცემა რამდენად რეალურად მიგაჩნიათ ამ ვითარებაში? ჩვენ ცდილობთ რუსული წარმოების დანადგარებია ამ ვითარებაში, რამდენად წარმოიდგენიათ რომ გადაცემს თურქეთი და მეორე მხრივ ეს როგორ დაეხმარება თვითონ უკრაინას თავდაცვაში? ამ ეტაპზე ძალიან ნაკლებად სავარაუდოა, რადგანაც S-400-ების ფაქტორი თურქეთისათვის ძალიან მნიშვნელოვანი იყო, როგორც რუსეთისადმი იმის გამოხატვა, რომ საჭიროების შემთხვევაში თურქეთი მართლაც მზად იყო რუსეთისათვის სასარგებლო გეოპოლიტიკური ნაბიჯები გადაეთქა. შესაბამისად, S-400-ების უკრაინისათვის გადაცემა არ არის ისეთი ნაბიჯი, რასაც ერდოღანი იოლად გადადგამს.
და უახლოს მომავალში არ უნდა ველოდოთ გარდა ერთი შემთხვევისა. თუ კი უკრაინაში რუსეთის კატასტროფული მარცხი გადაწყვეტილი გახდება, ასეთ შემთხვევაში ერდოღანი იძულებული გახდება აღიაროს, რომ ის დაბალანსების პოლიტიკა არის მთლიანად ჩავარდნილი, და რადგანაც მას აუცილებლად ექნება იმის საჭიროება, რომ რაიმე რადიკალური ნაბიჯი გადადგას დასავლეთთან ურთიერთობის სწრაფი რეგულირების მიზნით, როდესაც ხასები ძალიან გამოადგება. რაც შეეხება ბაირაქტარებს, ბაირაქტარების გადაცემის გამართლება თურქეთისათვის საკმაოდ იოლია, რადგანაც ბაირაქტარების შესყიდვაზე ისედაც არსებობდა კონტრაქტი უკრაინას და თურქეთის შორის რუსეთის დიდი უკმაყოფილების მიუხედავად, და ომის პირობებში თურქებმა იმაზე მეტი ბაირაქტარებს რომ გადასცენ უკრაინას, ვიდრე ეს კონტრაქტით იყო გათვალისწინებული, რუსეთს ბევრი ბერკეტი არ აქვს, რადგან კონტრაქტები უკვე არსებობს და თურქებმა აჩვენეს, რომ ამ კონტრაქტებს მაინც ბოლომდე მიიყვანდნენ. რაც შეეხება სანქციებს, აქ თურქეთს რომ უნდოდეს, ის ვერ შეუერთდება რუსეთისადმი დაწესებული ეკონომიკურ სანქციებს, რადგანაც ის ბევრად უფრო მეტ საკითხში დამოკიდებული რუსულ რესურსებზე, ვიდრე უბრალოდ ენერგორესურსებია, და უმნიშვნელოვანესია სწორედ ფქვილი და სხვა პროდუქტები. იმის გათვალისწინებს, რომ თურქეთში ამჟამად არის ძალიან სერიოზული სავალუტო და საინვესტიციო კრიზისი, და თურქეთის ეკონომიკა ძალიან არის დამოკიდებული ეგრეთ წოდებულ ცხელფულზე, ანუ მოკლევადიან ინვესტიციებზე, ტურიზმის შემოსავალზე და ასე შემდეგ, არ არის გამოიწვიოს, რომ თურქეთის ხელისუფლება მართლაც მედოვნებდეს იმას, რომ რუსი ოლიგარქების მიერ თურქეთის ბანკებში ფულის შეტანა გარკვეულწილად შეამსუბუქებს ამ ეკონომიკურ და სავალუტო კრიზისს, თუმცა რამდენად იმუშავებს და რა შედეგები ექნება ამას, ძალიან რთული საკითხია, მაგრამ იმის თქმა კი შეიძლება, რომ ეს ერთგვარი ლატარია, რადგანაც ნაკლებად სავარაუდოა, რომ რუსი ოლიგარქები ვერ ხვდებოდნენ იმას, რომ გარკვეულ შემთხვევებში არ არის გამოიწვიოს ერდოღანმა ბოლო მომენტში დასავლეთთან ურთიერთობის რეგულირების მიზნით თურქეთის ბანკებში გათავსებულმა თქონებას დაადოს ყატახა, და ამ რისკის არსებობის პირობებში ძალიან ნაკლებად ასავარაუდო, რომ რუსული კაპიტალი თურქეთში დიდოდენობით შევიდეს. თურქეთის ხელისუფლება, როგორც ჩვენც იგივე ანტალიის ფორმატით და ასე შემდეგ, აქტიურად ცდილობს შუამავლის როლიც შეასრულოს რუსეთსა და უკრაინას შორის, თუმცა იმის გათვალისწინებით, რომ თურქეთს დამოკიდებულება უფრო მეტი აქვს ორივე ქვეყანაზე, ვიდრე მათზე გავზიანის მოსახდენი ბერკეტი, ძალიან ნაკლებად ასავარაუდო, რომ ეს ყველაფერი უბრალოდ დიპლომატიური ჟესტის მიღმაც წავიდეს. ნახოთ. მადლობა საუბრისთვის კიდევ ერთხელ და კარგად ზანდებით. ხო, ზანდებით.